ადვილი სულაც არ არის მილიონზე მეტი 200 ენაზე მეტყველ სტუდენტზე ზრუნვა. ადვილი სულაც არ არის მილიონზე მეტი 200 ენაზე მეტყველ მოსწავლეზე ზრუნვა. Თუმცა ნიუ-იორკის განათლების დეპარტამენტში ინგლისური ენის როგორც მეორე ენის შემსწავლელი მოსწავლეებისთვის პროგრამები გაადვილებულია. მომავლის სამსახური პროფესიონალს ერთზე მეტი ენის ცოდნა სავალდებულებს. ისინი ხომ ხშირად იმოგზაურებენ მსოფლიოში, კავშირი ექნებათ უცხოელებთან. ეს კი მათთვის უამრავ შესაძლებლობას გააჩენს. ორენოვანი პროგრამების მოსწავლეებს კულტურისა და ლინგვისტიკის დარგებში განათლებას აძლევენ. Математика, сабунების მეტყველო სწავლებები და სხვა საგნები ორ ენაზე ისწავლება. დევიდ ბუცის ბრუკლინის საშუალო სკოლა მოსწავლეებს ორ ენაზე უტარებს სწავლებას. ეს ენებია რუსული, ჩინური, ესპანური და ივრითი. შუა ჟანგი ამბობს, რომ ასეთი პრაქტიკა ბავშვებს გლობალიზებული სამყაროსთვის ამზადებს. ნახეთ დღეს რა ხდება. ამერიკამ ეკონომიკური ურთიერთობები დაიწყო ჩინეთთან, აშენდა ქარხნები და კომპანიებმა ჩინეთში დაიდეს ბინა. მათ ორ ენაზე მეტყველი მუშახელი სჭირდებათ. თუმცა საშუალო სკოლის მოსწავლეები მაინც და მაინც არღელავენ სამუშაო ადგილების მოძებნას. ქეგინ ჟანგისთვის ძალიან კომფორტულია მშობლიური ენის, ჩინური ენის, მანდარინის დიალექტის შენარჩუნება. თავის სახლში მგონია, რადგან ჩინურად ლაპარაკობ და ჩინურად ვსწავლობ, თუმცა ინგლისურსაც ვეუფლები. ამდენად თავს უკეთ გრძნობ. ეს დავალებების უკეთ გაგებაშიც მეხმარება. რუსულენოვანი ანასტასია გუდიკოვა ამერიკაში 2 წლის ასაკში ჩამოვიდა, ამბობს, რომ ეს პროგრამა საკუთარი კულტურის შენარჩუნებაში ეხმარება. მშობლებსაც ეს ძალიან მოსწონთ. მათ უხარიათ, რომ ასეთი პროგრამა არსებობს. ახარებთ ისიც, რომ ჩემი კულტურის და მშობლიური ენის შენარჩუნებას ვახერხებ, რომ რუსულად სრულფასოვნად საუბარი სკოლაში შემიძლია. ნიუ-იორკში სკოლები სისტემატურად სწავლებას 8 ენაზე ატარებენ. არაბული, ბენგალი, ფრანგული, კრეოლი, იდიში, კორეული, ივრითი და პოლონური. მომავალში კი დამატებითი ენების სწავლებაც იგეგმება. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.